როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას, შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. საღამოშიდობის ამოგესალმებით თქვენსმენ რადიო იმედს, მე ნინი ხუგაშვილი ვარ და ღიეთერში გთავაზობთ გადაცემას PR ფორუმი. საქართველოში ყველაზე მასშტაბური ბიზნეს დაჯილდოება Business Brilliance Awards უკვე მეორედ სწორედ ხვალ გაიმართება და ღონისძიების მიზანია გამოავლინოს ყველაზე ინოვაციური პროექტები და დააჯილდოოს კიდეც საუკეთესოები. ხალხის რჩეული წლის ბიზნესის კატეგორიისთვის ხმის მიცემის შესაძლებლობა ჰქონდა ნებისმიერ ჩვენგანს, ამიტომ შედეგების შესახებ ინფორმაციას სწორედ ხვალინდელი ღონისძიებიდან შევიტყოთ, თუმცა კულუარულად გეტყვით, რომ თუ ვებგვერდზე გადაამოწმებთ, იქ შესაძლებელია რომ მიიღოთ მხოლოდ ერთი ნომინაციის შესახებ ინფორმაცია. ამ საერთაშორისო ღონისძიებაში მონაწილეობას იღებენ მსოფლიო დონის სპიკერები და ზოგიერთი წამყვანი ინოვატორი, რომლებიც წარმოადგენენ ახალ პერსპექტივას მსოფლიოს დინამიური ბიზნესის ამჟამინდელ მამოძრავებლებზე. ღონისძიებაზე აქცენტი გაკეთდება წარმატებული ბრენდების მიერ მიღებული კარგი პრაქტიკის მაგალითებზე, რომელიც მათ საკუთარ წარმატების გზაზე გაიარეს. ღონისძიების ბრილიანტი სპონსორია ფაშა ბანკი, Business Brilliance Awards ბრიტანული კომპანია BOC Global Event გრუპის ორგანიზებით ტარდება. დღეს კი ბატონობა გვაქვს პატივი, რომ წინ სწრებით რადიო ეთერით ვუმასპინძლოთ ღონისძიების სპიკერებს, რისთვისაც ორგანიზატორებს ვუხდით დიდ მადლობას. დღეს PR ფორუმს 4 გამორჩეული სპონსორი ყავს. მე წინასწარ გეტყვით, რომ ის ვინც ხვალ დაესწრება ღონისძიებას, მათ ექნებათ საშუალება, რომ მიიღონ ფასდაუდებელი ინფორმაცია, შეიძლება ითქვას თითოეული მათგანის გამოსვლიდან, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ ადგილები ბუნებრივია შეზღუდულია, თქვენ გაქვთ საშუალება, რომ ასე ვთქვათ, აუწიოთ რადიო მიმღებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაციას მიიღებთ თქვენი საქმიანობის შესახებ. ლიდერობა ციფრულ ეპოქაში, ორგანიზაციის მართვა და ცვლილებები, კრიზისის მენეჯმენტი, დაიცავი შენი კომპანია და ციფრული სტრატეგიის დაგეგმა და მართვა. ეს იქნება ხვალინდელი სპიკერების ძირითადი თემები, რომლებსაც დღეს ორ ნაწილად შემოგთავაზებთ. შესაბამისად გავყოფთ სტუმრებს და ორი მათგანი საკუთარი ასე ვთქვათ ფორუმში მონაწილეობის მიზნებისა და იმ პროექტის შესახებ საუბრებს, რომლის ძირითადი ნაწილი და ძირითადი წერტილებიც სწორედ დღეს იქნება გამოკვეთილი. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ორი ბატონი მინდა გაგაცნოთ, რომლებიც საქართველოში რამდენადაც მაქვს ინფორმაცია პირველად იმყოფებიან, გაიფერი და მარტინ კირკე. საღამოშიდობის მოგესალმებით, უღრმესი მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. ვიდრე მათ ღიეთერში შემოვიყვანდა, ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ ბატონი მარტინ კირკე საერთაშორისო HR დირექტორია ესეთი კომპანიების როგორც არის Ericsson's, Ergo და BP-ის, კურირებდა ლონდონის 2012 წლის ოლიმპიური თამაშების საკადრო პოლიტიკას სატრანსპორტო დეპარტამენტში, ხოლო რაც შეეხება ბატონ გაიფერის კორპორატიული კომუნიკაციის და მედია კონსულტანციის დარგში გახლავთ სპეციალისტი 30 წლიანი გამოცდილებით BBC-ში. სწორედ მან დაარსა და ბოლო 10 წელია მართავ საკონსულტაციო კომპანიას, მის კლიენტებს შორის არიან ლორიალი და სხვა ძალიან ცნობილი კომპანიები. საღამოშიდობის მოგესალმებით ბატონო მარტინ, ბატონო გაიდო, უღრმესი მადლობა რომ ხართ დღეს ჩემ გადაცემის სტუმრები. We are very, very pleased to be here. It's a fantastic country and it's an amazing event. Thank you so much for having us at Radio Imedi. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ მოხარული ვართ, რომ ვართ ვესწრებით ამ ღონისძიებას, ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებას და ვართ ამ ფანტასტიკურ ქვეყანაში. დიდი მადლობა რადიო იმედს მოწვევისთვის. And you? Yeah, well, it's really pleased to be here. It's my first time in Georgia and really looking forward to the event tomorrow. მოგესალმებით, მე პირველად ვარ საქართველოში და ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ვარ და ველოდები მოუთმენლად ველოდები ხვალინდელ ღონისძიებას. სხვაჯერს ბატონმა მარტინმა ვიდრე შემოვიდეთ ეთერში, ჩვენ ხანგრძლივი საუბრები ქონდა ეთერის დაწყებამდე და მან აღნიშნა, რომ ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც მან დატოვა ლონდონი და ჩამოვიდა საქართველოში, იმიტომ რომ აინტერესებდა აქ მიმდინარე მოვლენები. საინტერესო რა სიტყვის დააკვირდა თუ არა ის უკვე მოასწრო თუ არა გადაეხედა სიტუაციისთვის მის პროფესიული კუთხით. მე შეგახსენეთ, რომ ჩვენ დღეს საუბრობთ Business Brilliance Awards-ის შესახებ, რომელიც უკვე მეორედ იმართება ხვალ. Okay, well, I arrived this morning, flew overnight from London. So it's first time in Georgia, and the bit I've seen of the city so far it looks really interesting, and I'm going to spend a few days here after the event to have a really good look around. დღეს ჩამოფრინდი ლონდონიდან, ქალაქი ერთი შეხედვით ძალიან საინტერესო შთაბეჭდილებას ტოვებს და მე ვრჩები სპეციალურად რამდენიმე დღე რომ დავათვალიერო ქვეყანა და
ძალიან ველოდები ღონისძიებას და მე ქვეყნის ნახვასაც ასევე. ბატონ გაი, თქვენ ხართ პიროვნება, რომელიც ხვალ მასტერკლასს წაგვიკითხავს თემაზე კრიზისის მენეჯმენტი, დაიცავი შენი კომპანია. რას გვეტყვით რა, ძირითადი თქვათ მონიშნები შეიძლება გავაკეთოთ და ძალიან მოკლედ გადავცეთ რადიო მსმენელებს, რის შესახებაც თქვენ ხვალ აპირებთ რომ გააკეთოთ. რა ძირითადი აქცენტი, რის გამოც თქვენ აირჩიეთ ეს თემა? Well, Guy Perry again here. Tomorrow, I'm one of the many speakers who've got something to say, something to help the Georgian economy. I'm speaking about crisis management. Now, what that means is that every company, every individual faces a big problem. A crisis could happen at any moment, and we're here to help people predict what could happen and how to deal with it. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვარ ერთ-ერთი რამოდენიმე მონაწილისგან, რამოდენიმე გამომსვლელისგან ხვალ და ჩემი თემა არის კრიზისის მართვა. ყველა კომპანია მთელ მსოფლიოში და ნებისმიერი ინდივიდიც ნებისმიერ მომენტში შეიძლება დადგეს გაუთვალისწინებელი ვითარების კრიზისის წინაშე. და ჩვენ აქ იმიტომ ვართ, რომ დავეხმაროთ კომპანიებს შეიმუშაონ რაღაცა გეგმა, მოემზადონ ამისათვის. რა არის ის ძირითადი გეგმა, რომლის მიხედვითაც უნდა იმოქმედონ და როგორ უნდა ამოვიცნოთ, რომ ვართ კრიზისის წინაშე ჩვენ, რომ გვემუქრება საფრთხე, შესაძლებელია ამის წინასწარი გათვლები? That is a fantastic question. What is the plan? The plan is to plan. Plan, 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 plan. I don't know what the Georgian word for plan is. Maybe you can tell me so I can use it right now. It's gegma. Gegma. So, my friends, gegma, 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 gegma. You can plan anything and everything in your life, in your personal life, in your professional life. Every problem you can anticipate. And if you anticipate it and rehearse it and have a plan, a gegma, you will overcome your crisis. I promise you 100%. საუკეთესო გეგმა კრიზისისთვის მოსამზადებლად არის კონდეს გეგმა ყველაფერში, პროფესიულ ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში და მე თითქმის 100%-იან გარანტიას გაძლევთ, რომ თუ თქვენ იმუშავებთ პრევენციაზე და გექნებათ გაწერილი გეგმა, ყველაფრისთვის იქნებით მაქსიმალურად მომზადებული და ადვილად დაძლევთ პრობლემებს. რა ტიპის პრობლემები უნდა გავითვალისწინოთ ამ დროს? მესმის რომ ეს არის კომპანიის პროფილზე ბუნებრივია დამოკიდებული, როდესაც კრიზის მენეჯმენტზე მიდგება საქმე, მაგრამ ერთი შეხედვით თითქოს ყველაფერი ვიცით და ყველაფერს გეგმავთ, მაგრამ როცა მიდგება საქმეზე, ჩვენ ვართ გამოუსწორებელი შეცდომების წინაშე. როგორ უნდა დავიცვათ თავი წინასწარ ამისგან? წინასწარ ხომ არ შეიძლება ყველაფერი განსაზღვროთ? Any type of problem can occur. You only have to look at the history of your country. You have war, you have civil war. In the aviation business, you can have a plane crash, a bombing, a disaster. In a bank, you can have fraud. In a big supermarket company like Tesco in the UK, you can have fraud. You can have cyber attack. You can have flooding. You can have fire. Anything you have, though, you know what could possibly happen. So please get your gegma together. gegma, and prevenzione, I think is a Georgian word. Prevenzione and gegma. ანუ ნებისმიერი პრობლემის წინაშე შეგვიძლია და თქვენ ქვეყნის ისტორიას რო შეხედოთ, თქვენ გქონდათ ომი, სამოქალაქო ომი, ასე შეიძლება მოხდეს, თქვათ, თვითმფრინავის ჩამოვარდნა, ან თქვათ ლონდონში დიდ სუპერმარკეტ ტესკოს ქონია გამოცდილება დიდი აფიორის. ან შეიძლება კიბერ შეტევა მოხდეს, ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ვიცით რა ტიპის პრობლემები შეიძლება ხანძარი მოხდეს, თქვათ. ნუ რა ტიპის პრობლემები შეიძლება ქონდეს, ჩვენ ეს ინფორმაცია ამისთვის გვაქვს. მიმართულებიდან გამომდინარე, ბუნებრივია, ბიზნესის მიმართულებიდან გამომდინარე. ხათი. ამიტომ ვინდა ვემზადოთ ამისთვის, ამ ყველაფრისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს დიდი დრო, რომ დეტალურად ჩავყვათ იმ ხვალინდელ სემინარს და ძირითად აქცენტებს, რა შეუძლია გვითხრას ბატონ გაის, რა მაგალითები შეიძლება მოგვეწოდოს და გაგვაცნოს? Tomorrow is a fantastic event. It's the second year in a row that the Business Brilliance Awards have been held in Tbilisi. They're run by BOC, the Global Events and Training Group.
and they feature some of the very best Georgian companies. And we have experts who are gathered from all over the world. Some people have come from London. I, for example, have come from Dubai. Hannu has come from Finland. Patricia has come from Miami and then London. So people are coming from all over the world to come and give their experience and their expertise to Georgian companies so that we can help them adopt best international practice and do an even better job to help the Georgian economy grow faster. ხვალინდელი ღონისძიება არის ფანტასტიკური ღონისძიება და ეს განსაკუთრებით კარგი არის უკვე მეორე წელია მიყოლებით ტარდება თბილისში კომპანია ბიოსის ორგანიზებით აქ წარმოდგენილი იქნებიან საუკეთესო ქართული კომპანიები, ბიზნეს კომპანიები, ასევე მთელი მსოფლიოდან იკრიბებიან თბილისში ხვალინდელ დღეს ექსპერტები, ჩვენი დღევანდელი სტუმრები სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვიდნენ, მაგალითად მედუბაიდან ჩამოვფრინდი და ჩვენ ერთი მიზნით ვართ აქ ყველა, რომ ჩვენ მსოფლიოში არსებული საუკეთესო გამოცდილება გაუზიაროთ ქართულ კომპანიებს, რომ მათ კიდევ უფრო უკეთ შეძლონ მუშაობა. დიდი მადლობა, რაც შეეხება მეთქ გადავიდეთ ბატონ მარკისთან, მარტინთან, უკაცრავად ორგანიზაციის მართვა და ცვლილებები კორპორატიულ კულტურაში. ეს იქნება თემა, რომელზედაც თქვენ ხვალ წარმართავთ სემინარს. სად კეთდება ძირითადი აქცენტები, სად ვუშვებთ ყველაზე მეტად შეცდომებს, რა პრობლემები შეიძლება გამოიკვეთოს ამ დროს? მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ Business Brilliance Awards-ის შესახებ, რომელიც უკვე საქართველოში მეორედ ტარდება, წარმოდგენილი იქნება რამდენიმე სპიკერი, 4 მათგანი არის ჩვენთან დღეს სტუდიაში და ისინი საკუთარ გამოცდილებას რადიო ეთერის მეშვეობით რადიო იმედის მსმენელებს გადასცემენ პერსონალურად. Okay, so tomorrow I'm going to be talking about change management and building high performance teams. Most of my recent experience has been in change director roles. And I was asked to share some of the experience, some of the learning that I've had from those organisations, and particularly to focus on some case studies in more practical terms, so not so much the theory behind it, but my own experiences of what happens in practice when you try and manage change in large organisations. ჩემი ხვალინდელი პრეზენტაცია ძირითადად ეხება კორპორატიულ განვითარებას ხვალ გაუზიარებ იქ მყოფებს ჩემს პირად გამოცდილებას და ეს იმ ორგანიზაციებიდან სადაც მე მიმუშავია და კერძოდ მე მთხოვეს და ისე ვთქვათ მე ნაკლებ დროს უთმობ თეორიას უფრო ვილაპარაკებ კონკრეტულ მაგალითებზე ჩემი გამოცდილებიდან. თუ შეიძლება რომ რადიო მსმენელებსაც გაგვიზიაროს ის კონკრეტული მაგალითები, რომელიც იქნება ვთქვათ კონკრეტულად ინსპირაციის წყარო იმისთვის რომ ჩვენც მართვით კარგად. Yes, so I worked for a number of years in international change roles with Ericsson, based out of Sweden, and also BP, based out of London. For BP, I was Vice President HR Operations for Europe, Middle East, Asia, and the Pacific. And in those times, what we were doing was managing large culture change and organisation change programs, which are important for improving business performance. ჩემი მე უკვე წლები ამ სფეროში მუშაობ, მათ შორის მუშაობდი წლების მანძილზე კომპანია Ericssonში შვედეთში, ასევე მუშაობდი კომპანია BP-სთვის, იქ ვიცე-პრეზიდენტი ვიყავი ადამიანური რესურსების მართვის განყოფილების. და მაქვს ანუ ძირითადად ამ ორგანიზაციებში ამ პერიოდში მოხდა მასშტაბური კორპორატიული ცვლილებები. შეიცვალა მთელი კულტურა ორგანიზაციაში და მუშაობისას. რა შეეხო კონკრეტულად ცვლილებები? რა გარდატეხა მოხდა? Okay, so these would be changes in either the organisation or the culture and behaviours. შეიცვალა ორგანიზაციაში ქცევა, ასე ვთქვათ და and also the processes within the organisation. So it's important when you're managing change, so for instance to improve business performance, to improve profitability, it's important to work in those different areas like culture, behaviours, processes and structure.
იმისათვის რომ ზოგადად კომპანიის მუშაობა გაუმჯობესდეს, უკეთესი შედეგი ჰქონდეს, თქვა მეტი შემოსავალი ჰქონდეს, მნიშვნელოვანია როგორ იმართება შიდა პროცესები და რა შიდა კულტურა აქვს და ქცევა როგორი ახასიათებთ ბავშვად თანამშრომლებს. ეს იდეალური მოდელი შეიძლება გითხრას როგორი უნდა იყოს? Yes, I mean, I think the first thing is that really change is leadership, and leadership is change. კი არის ასეთი და პირველ რიგში უნდა შეიცვალოს leadership, ხო მართლობა, სტილი ალბათ. So what I mean by that is it's not usually the case that somebody becomes a leader and decides to keep things as they are. So the most important part of it is effective leadership through the change. ხო, ანუ არ არის სწორი რომ ვიღაცა დაუშვათ გახდა ახალი ლიდერი და ყველაფერი დატოვა უცვლელად. მართებულია რომ შეიცვალოს მასთან ერთად სტილი და შიდა ურთიერთობები ასე. ჩვენ შემთხვევაში არის გავრცელებული მოდელი, როდესაც იცვლება ხელმძღვანელი, მას მოყვება ხოლმე თანამშრომელთა რაღაცა ახალი ტალღაც. არის ეს მისაღები, არის ეს ფორმა თანამედროვე მმართველობისთვის? მე შეგახსენებთ რომ ახლა ღიეთერში საუბრობს მარტინ კირკი, ორგანიზაციის მართვა და ცვლილებები კორპორატიულ კულტურაში, იქნება თემა, რომელზედაც ის ხვალ წარმართავს სემინარს. I think that's a really good question. I think if you're managing transformational change, which is what I'm going to be talking about tomorrow, I think it's increasingly accepted that you probably do need a new leadership, a complete new leadership. ეს კარგი შეკითხვა ნამდვილად. მე ხვალ ძირთად ვილაპარაკებ ტრანსფორმაციულ ცვლილებაზე და ასე დროს თუ გინდა რომ ეს ცვლილება მოხდეს, სასურველიც არის რომ შეიცვალოს ლიდერშიპი, ანუ მართლობა. რა შეუძლია გითხრას დამატებით? მე მესმის რომ ის ვერ შეძლებს უბრალოდ სრული სემინარი რამდენიმე წუთში წარმოგვიდგინოს, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ რადიო მსმენელთა ვთქვათ მასშტაბი გაცილებით დიდია, ვიდრე ხვალ დამსწრე საზოგადოებისა ამ ღონისძიებაზე იქნებ კონკრეტულად ძალიან მოკლედ მოგვაწოდოს ინფორმაცია უფრო დეტალურად ამ სემინარის შესახებ. Okay, so I think a couple of other things that are really important. One is that you can change things, but the question is the change sustainable? Does it last? ორ საკითხს გამოვყოფდი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება განახორციელოთ ცვლილება, მაგრამ შეკითხვა, რომელიც ჩვენთანაც უნდა დაუსვა, ეს გრძელვადიანი ეფექტი ექნება თუ არა ამ ცვლილებას. Yes. So what I mean by that is that people often talk about quick wins, but the danger with that is that they might be things which don't really last. So people often judge wrongly just how long it takes to make effective change. ანუ მის თქმა მინდა და რომ ხშირად ადამიანებს უნდათ რომ მალე დაინახონ ცვლილება და ავიწყდებათ რომ რეალურ ცვლილებას ჭირდება დრო და ამიტომ შეიძლება არასწორად მოხდეს დაგეგმა თავიდანვე. მე მაინტერესებს ჩვენ ვახსენეთ რომ ახალი ლიდერის მოსვლასთან ერთად, ანუ ახალი მმართველის მოსვლასთან ერთად შესაძლებელია შეიცვალოს გუნდი, ასევე გუნდი ვთქვათ, რომელიც იქნება თანამშრომლებით დაკომპლექტებული. როგორ მიდის თანამშრომელი სამსახურიდან, ვფიქრობ განსაზღვრულია კომპანიის იმიჯისთვისაც. აქვს თუ არა გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ იყოს რაღაცა წინასწარ პრევენცია, როგორ უნდა დატოვოს თანამშრომელმა, უნდა კონდეს თუ არა წინასწარ ამას განსაზღვრული გეგმა? სტუმრებთან საუბრის წარმართვაში გვეხმარება თარჯიმანი ლიკა ჯამბური, არისთვისაც მას ვუხდით ასევე დიდ მადლობას. გადაცემის პირველ ნაწილში ორი სტუმარი იღებს მონაწილეობას, ერთ-ერთი მათგანი წარმოადგენს თემას, რომელზეც უკვე საუბრობდით, კრიზისის მენეჯმენტი, ხოლო ახლა საუბრობთ ბატონ მარტინთან ორგანიზაციის მართვა და ცვლილებების შესახებ. So going back to what I was saying about change in the leadership, I think it is a risk that as you go through change that some of the people will leave, and I think you have to accept that in transformational change that people will leave, but it's important to manage it so that it's the right people who leave and the right people who stay.
ანუ ესე ტრანსფორმაციულ ცვლილებას რო დაუბრუნდეთ, ამ პროცესს ხშირად ახლავს თან თანამშრომლების გადინება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ დაიგეგმოს, ვინ არის მნიშვნელოვანი კომპანიისთვის, რომ არ მოხდეს ამ ადამიანების სხვაგან წასვლა. დრას და საუბრის ბოლოს რამდენიმე წუთი გვაქვს დარჩენილი, იმიტომ რომ რეკლამის დრო ვთხოვთ ბატონ მარტინს და შემდეგ ბატონ გაისთენს გადავალმებ ამ შეკითხვით, რას ურჩევენ ქართულ მმართველებს ამ მიმართულებით? Well, I'm far too modest to think that I can advise successful leaders in Georgia. But what I would say, from what I've learned, a few things that are really important. One is to really focus on the change and keep going. Don't get distracted. ეს თამის ურჩევდი, რომ ცვლილებას მოახდინეთ, ყურადღება გამახვილეთ ცვლილებაზე და ნუ გადაერთვებთ, ნუ დაგავიწყდებათ, რომ მნიშვნელოვანია ეს ცვლილება. And the other thing is, when I was describing before about focusing on the organisation structure and the behaviours, what I mean is that sometimes leaders think you can move the boxes around on the organisation chart, but you don't really change the way people behave. Რო დაუბრუნდა კიდევ ერთხელ წავახსენე ორგანიზაციული სტრუქტურისა და შიდაქცევის ცვლილება, ლიდერებს ზოგჯერ გონიათ, რომ უბრალოდ რაღაც გარეგნული და უშუალოდ რაღაც გადაადგილება, იქ ყუთებს გადაადგილება თუ ასე შემდეგ მოიტანს ცვლილებას, მაგრამ მათ ავიწყდებათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიცვალოს ქცევა organization. I didn't have to translate that. I would love to ask Martin a question here. Martin, I've worked for some companies with good people and bad people. Generally, a lot of the good people are sacked and a lot of the bad people stay. How do you make sure that good people stay and bad people go? და ვინ განსაზღვრავს აქ ვკითხოთ ბატონ გაის ვინ არის ცუდი და ვინ არის კარგი ადამიანი ამ შემთხვევაში? Just return question to you. Who's good and who's bad? How do we decide that? Exactly. That's what I'd like Martin to, if he could be kind enough to answer that. It's a fascinating question. I don't really see it in those terms that there are good and bad people. I think sometimes there might be the wrong people in the wrong place at the wrong time, and it's those that need to leave. ან ბატონ გაის კითხვა ქონდა ბატონ მარწინთან, ჩემი გამოცდილებით ხშირად მინახია, რომ ორგანიზაციაში ცვლილებების დროს სამშაბათს ტოვებენ კარგი თანამშრომლები, ასე ვთქვათ, და რჩებიან ცუდი თანამშრომლები წყალებში და ეს შეკითხვა მაქვს, ანუ როგორ განსაზღვროთ, როგორ შევაჩეროთ ეს, როგორ გავაკეთოთ ამის პრევენცია. Dann ბატონ მარტინს პასუხი იყო, რომ მე არ ვყოფ ესე ადამიანებს და კარგად და ცუდ თანამშრომლებად, უბრალოდ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ადამიანი თქვათ არ არის თავის ადგილას და სხვაგან უნდა იყოს. და რაც შეეხება ბატონ გაის საუბრის მიწურულს, მან გააკეთა თითქმის მთელი გვერდი შეავსო ჩანაწერებისგან. რა შეეხებოდა ეს ჩანაწერები? რას ინიშნავდა საუბრის პარალელურად ის? Well, I've been taking very, very good notes because some of our experts here are absolutely amazing. So, A, I want to learn myself, and B, I want to help Georgian companies and organizations and the government also learn and adopt Gegma, which is my favorite word, and prevenzione. Gegma and prevenzione. ანუ ვიწერდი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და ბევრი რამე გავიგე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ აქ იმიტომ ვართ, რომ ჩვენ თინაც ვისწავლოთ და ასევე დავეხმაროთ ქართული კომპანიების ლიდერებს, რომ კიდევ ერთხელ გეგმაზე და პრევენციაზე იფიქრონ. რეკლამის დრო ამიტომ საუბრის მიწურულს ბატონ გაისთან მოქვს ბოლოს შეკითხვა, რა შეიძლება ურჩიოს მან კომპანიის მმართველებს კრიზისის მენეჯმენტის დაგეგმის საქმეში. ვიდრე ის გაგვცემს ამ შეკითხვაზე პასუხს, მე გეტყვით, რომ ჩვენ საუბრობთ Business Brilliant Awards-ის შესახებ, ბატონი გაიფერი საუბრობდა, რომელიც გახლავთ კორპორატიული კომუნიკაციის და მედია კონსულტაციის დარგში სპეციალისტი 20 წლიანი გამოცდილებით BBC-ში. My advice about crisis management, just to go back to the main points, when you're running your company or your government or your organization, you know how it's going, you know what the threats are. If you don't know what the threats are, you must find out what the threats are
And if you do what I stupidly did the other day, and that's had my computer and lost all of your data, you only have yourself to blame. So I was blaming myself. Luckily, I found a way out of it. But basically, it's don't put yourself in a position of weakness. Just try and anticipate everything that goes wrong. And if you then have a plan to sort that out, you will be in a much better situation and you will be able to handle any crisis with confidence. You maintain the reputation of your company and people keep on loving you. მან რო დაუბრუნდა იმას, რაზეც მანამდე ლაპარაკობდი, როცა კომპანიას ან სახელმწიფოს მართავ, რა მნიშვნელობა შენ იცი რა საფრთხეების წინაშე შეიძლება დადგე. თუ არ იცი, აუცილებლად უნდა გაიგო. თუ არ დაგემართება ის, რაც მე დამემართა ამ დღეებში, დავკარგე კომპიუტერი და მაგრამ საკუთარ თავის გარდა ამას ვერავის ვერ დავაბრალებ, საკუთარ დაუდევრობის შედეგი იყო. თუმცა მე ვიპოვე გამოსავალი და გამოვიყვან ჩემი თავი ამ კრიზისიდან. ასე რომ შეეცადეთ და არ ჩააყენოთ თქვენი თავი სუსტ პოზიციაში, მოემზადეთ, გქონდეთ გეგმა და თქვენ შეძლებთ უკეთესად მართვას და ადამიანებსაც ეყვარებით, ვინც თქვენთვის მუშაობენ. Yes. I want to add something about my computer. Yes, it was stupid. Yes, it was my fault. Who do I blame? I blame myself. What lesson have I learned? I've now learned to back up all of my information, and I do it religiously. I love it. I've learned a lot. და მე გლიკას მინდათ ჩვენს თარჯმანს ვთხოვა ბატონ მარტინთან აქედან გამომდინარე ბატონ გაის სიტყვებიდან გამომდინარე და კონდეს თუ არა ესეთი პოზიცია თავად გუნდის მართველს თუ ყველაფერი როცა ფუჭდება უნდა დაბრალდეს თანამშრომელს რომ შეცდომებში არის ის დამნაშავე I think they often blame the previous leaders, especially when they've all changed. But no, I do think that I'd add to the list that I gave before that accountability is really important. So for successful change, the leadership has to take accountability, and it is them, not the staff. ანუ ჯერო დაუბრუნდით ბატონ გაის კომპიუტერს კიდევ ერთხელ აღნიშნა რომ მე ვარ რა თქმა უნდა ყოველ ამაში დამნაშავე მაგრამ მე აქედან გაკვეთილი გამოვიტანე ეხლა ყველაფერს ვინახავ ანუ მაქვს ბექაპი ყველაფრის და ნუ გიждები ამ პროცესზე ნუ შემიყვარდა თვითონ ეს პროცესი რაც ეხება ბატონ მარტინს აღნიშნა რომ პასუხისმგებლობა უნდა იყოს ანუ გარკვეული ვის ეკისრება წინასწარვე თორე ჩვენ პირად გამოსვეთ მე წინა ლიდერშიპს ვაბრალებდი ხოლმე როგორც წესი. უღრმესი მადლობა დღეს ჩემ გადაცემის პირველ ნაწილში ხვალინდელი ბიზნეს დაჯილდოების ორი სპიკერი წარმოგიდგინეთ ეს გახლავთ ბატონი მარტინ კირკი ორგანიზაციის მართვა და ცვლილებები კორპორატიულ კულტურაში სწორედ ამის შესახებ წაიკითხავს ის სემინარს გახლავთ HR დირექტორი Ericsson and BP-ში რაც შეეხება მის წარსულ გამოცდილებას საერთაშორისო HR დირექტორი გახლავთ ისეთი კომპანიების როგორც არის Ericsson-ის Ergo და BP ეს კურირებდა ლონდონის 2012 წლის ოლიმპიური თამაშების საკადრო პოლიტიკას სატრანსპორტო დეპარტამენტში მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება რომელთა რეგალიების ჩამოთვლაც ასე ვთქვათ იმ კომპანიების სადაც მას აქვს ნამუშევარი ბუნებრივია ძალიან დიდ დროს წაიღებს რაც შეეხება ბატონ გაიფერის ის არის კორპორატიული კომუნიკაციის და მედია კონსულტანტის დარგში სპეციალისტი 30 წლიანი გამოცდილებით BBC-ში მან დაარსა და ბოლო 10 წელია მართავს საკონსულტაციო კომპანიას და მის კლიენტებს შორის არის ასევე უამრავი ცნობილი ბიზნეს ორგანიზაცია რომელთა ჩამოთვლაც ასევე შორს წაგვიყვანს მე შემიძლია მათ უღრმესი მადლობა გადავუხადო იმისთვის რომ იყვნენ ჩემთან სტუდიაში მობრძანებულები და რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს ძალიან საინტერესო ადამიანებთან მოგიწევთ შეხვედრა ლიდერობა ციფრულ ეპოქაში და ასევე ციფრული სტრატეგიის დაგეგმა და მართვა გახლავთ თემები რომელზედაც გადაცემის მეორე ნაწილში შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას მადლობა რომ გვისმენთ ბრუნდებით რამდენიმე წუთში შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად თუ შეძლებთ. საღამოშიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უსმენთ რადიო იმედს მე ვარ ნინი ხუგაშვილი და ღიეთერში განვაგრძობთ გადაცემას PR ფორუმი. დღეს ჩვენ საუბრობთ საქართველოში ყველაზე მასშტაბური ბიზნეს დაჯილდოების შესახებ, რომელიც გახლავთ Business Brilliance Awards-ის ხვალ უკვე მეორედ გაიმართება. ღონისძიების მიზანია გამოავლინოს ყველაზე ინოვაციური პროექტები და დააჯილდოს საუკეთესოები, თუმცა ამის პარალელურად თქვენ გექნებათ საშუალება რომ დაესწროთ, მოისმინოთ სემინარები, მიიღოთ ისეთი
ადამიანებისგან, ისეთი სპიკერებისგან მასტერკლასები, რომლებიც ვფიქრობ, რომ გადამწყვეტ როლს შეასრულებს თქვენს კარიერაში. ჩვენ გვყავდა ორი სპიკერი გადაცემის პირველ ნაწილში. ამჯერად უკვე სურს გაგაცნოთ პატრისია ნუნიესი, ციფრული სტრატეგიის და ტრანსფორმაციის ექსპერტი, რომელიც მუშაობს ბიზნეს სტრატეგიის, მარკეტინგის, გაყიდვების და მომსახურების სფეროში და ასევე ჰანუ კოიკალაინენი, ფინეთში Microsoft-ის ციფრული დაგეგმარების ხელმძღვანელი, 15 წლიანი გამოცდილება ციფრულ ტექნოლოგიებში მუშაობდა მარკეტინგში, ბიზნეს განვითარების მხრივ ჰოლანდიაში, ბიზნესში, ფინეთში, ინდონეზიასა და ამერიკაში. საღამშვიდობისა, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. მე შეგახსენებთ, რომ პატრისია ხვალ წარმართავს სემინარს სათავე სახელწოდებით ლიდერობა ციფრულ ეპოქაში, რაც შეეხება ბატონ ჰანუს ციფრული დაგეგმარების განყოფილების უფროსი გახლავთ ის Microsoft ფინეთში და ციფრული სტრატეგიის დაგეგმა და მართვა იქნება მისი, ვთქვათ, სემინარის მთავარი თემა. Hi, and thank you for having us here. We're very happy to be in Georgia. A lot of opportunity. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და გვიხარია რომ შესაძლებლობა მოგვეცა რომ საქართველოში ჩამოსულიყავთ. Yeah, nice to be here. Thanks for having us. სასიამოვნოა ყოფნა, მადლობა მოწვევისათვის. რა იყო ძირითადი მიზანი აქ ჩამოსვლის, რამ გადაგაწყვეტინეთ და განაპირობა თქვენი ვიზიტი Business Brilliance Awards-ის ფარგლებში? So I was very honored to be invited. A friend actually referred me to the conference, and I thought that Georgia itself is quite an interesting market. It's an emerging market. It's probably what Latin America, China, India was like many years ago. So there's a lot of opportunity here, and I think it's relevant to be speaking about digital in a place where they could probably take advantage of the lessons learned. ჩემთვის საინტერესო იყო ზოგადად ქვეყანა და მეგობარმა მირჩია თავდაპირველად და მე დავინტერესდი, იმიტომ რომ საქართველო არის განვითარებადი ბაზრის ქვეყანა, ისეთი როგორც არც ისე დიდი ხნის წინ, რამდენიმე წლის წინ იყო ინდოეთი, თქვა ჩინეთი და ლათინური ამერიკის ქვეყნები. და ვფიქრობ, რომ საქართველო იმ ეტაპზეა, როცა შეუძლია ბევრი რამე ისწავლოს დანარჩენი მსოფლიოს ციფრული გამოცდილებიდან. Yeah, it's if you think about Georgia, it's a unique marketplace and a place that I'm not very familiar with, and I'm extremely interested to hear about also who the awards go to and what sort of best practices I can learn from also from the Georgian companies. საქართველოს აქვს უნიკალური ბაზარი, თქვა სხვებისგან განსხვავებული, რომელიც არც ისე კარგად ვიცნობ და ამიტომ გარდა იმისა, რომ მინდა რომ დავესწრამ ღონისძიებას, ასევე მოლოდინი მაქვს, რომ მეც ვისწავლი თქვენი გამოცდილებიდან. რას გაიგებს ხვალ დამსწრე საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც იქნება თქვენი მსმენელი ხვალინდელ ღონისძიებაზე? So tomorrow I'm speaking about the role of digital, of leadership in a digital age. And I would challenge and say that what is really the difference between leadership in a digital age and leadership during the Industrial Revolution. Leadership in general is about how you use the resources available to you to better the way that your companies operate and compete. And that's what we're discussing tomorrow. And specifically, building the leadership capabilities that would help you in that regard. მე ხვალ ვისაუბრებ იმაზე, თუ რა როლს თამაშობს ციფრულ ეპოქაში ლიდერშიპი, ანუ მმართველობა და რა განსხვავება, ასევე ვილაპარაკებ იმაზე, რა განსხვავება მმართველობას, ანუ ლიდერშიპში ინდუსტრიულ ეპოქაში როგორი იყო და როგორია ის ციფრულ ეპოქაში და რა შესაძლებლობები აქვს და როგორ შეუძლია კომპანიას უკეთესად გამოიყენოს ეს შესაძლებლობები, რომ ზოგადად უკეთესად მართოს კომპანია. შეიძლება უფრო ცლად გავშალოთ ეს საკითხები. Can you talk more about that? About this your presentation. Okay. So the presentation tomorrow, what we're going into is how you build leadership capabilities across the board. I think Georgia specifically is an interesting market because it's a more digitally immature market, and as a result, you have a lot of opportunity. You can definitely start in a better place probably than maybe even we did in the States. And my favorite jobs have actually been working in developing markets because it's much more of an entrepreneurial environment in which digital can grow. And that's pretty much what we're discussing tomorrow. So for the
capabilities that I feel need to be built into an organization for it to succeed are a strong vision about how how digital is going to be used across the board, and specifically the people you hire. And this goes back to maybe some of the things that Martin was talking about earlier, where he said leadership is change. And in the case of digital, it's definitely change because we are transforming. So in the past, people have thought about digital in terms of digital technology, and that's not what it's about. It's about how you use that technology to transform the way that you do business. And transformation is change. And that change starts with people. And that's what we'll be discussing ანუ მე მინდა ხვალ ვისაუბრო იმაზე, როგორ შეიძლება ორგანიზაციაში აიგოს ეტაპობრივად და ჩამოყალიბდეს ძლიერი მართლობის სისტემა, ასე ვთქვათ. და ჩემთვის საქართველოს საინტერესოა, იმიტომ რომ ამ ეტაპზე საქართველოს აქვს ერთი ბევრი შესაძლებლობა და ინფორმაცია არსებობს ბევრი და შეუძლია მას აირჩიოს, ვთქვათ, და შეიძლება საქართველოს უკეთესი საწყისი პოზიციაც კი აქვს, ვიდრე დავუშვათ ამერიკას ჰქონდა თავის დროზე ამ კუთხით. ასევე ვიტყოდი იმას, რომ ჩემი პრეზენტაცია და ზოგადად ეს ციფრული რესურსების გამოყენება არ ნიშნავს ახალ ტექნოლოგიებს იმდენად, რამდენადაც ზოგადად ანუ ადამიანების თქვათ მომზადებას და ანუ ერთიანთლიანი სისტემის ჩამოყალიბებას უკაცრავად ჰანუსთან რომ გადავიდეთ, იგივე შეკითხვით დაახლოებით 1 წუთი გვაქვს დარჩენილი, ძალიან მოკლედ რომ გითხრას და შემდეგ უკვე განვაგრძობთ მასთან ერთად საუბარს, რა შეეხება მისი ხვალიდელი სემინარი. Yeah, I'm going to be speaking about digital strategy, basics of it, and what we've done with Nokia phones here. But my main objective really is to challenge the people participating in the seminar to think about their business objectives, what they want to achieve in digital media, what are their targets for it. So really to get them thinking about what they want to do in the digital space. ან ხოლმე ვისაუბრებ ზოგადად ციფრულ სტრატეგიებზე და ჩვენ რა გამოცდილება გვაქვს კომპანია Nokia-ში, მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია და რისი გაკეთებაც ყველაზე მეტად მინდა, არის ის, რომ ხვალ მონაწილეები ჩაერთვნენ მაქსიმალურად პრეზენტაციაში და დაფიქრდნენ იმაზე, როგორ შეიძლება გამოიყენონ ეს ციფრული რესურსები, რაც არსებობს. ანუ მე მათგან ველოდები მეტ ჩართულობას. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც გადაცემა აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო დეტალის გაგება გველოდება ჩვენ წინ. სულ რამდენიმე წუთში ვბრუნდებით დღე ეთერში. მადლობა რომ გვისმენთ. გახლავართ ნინი ხუგაშვილი და განვაგრძობთ რამდენიმე წუთში გადაცემას PR ფორუმი. როგორ აამუშაო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.